დღეს გვექნება გრანდიოზული ჩელენჯი. და რატო იქნება დღევანდელი ჩელენჯი გრანდიოზული? იმიტომ რომ მე და ქრისტი შევეჯიბრებით ხინკლის ჭამაში. ხო გახსოვთ ვიდეოში ქრისტი რომ ამბობდა, რომ 35 ხინკალს ჭამდი ბავშვობაში, აი ახლა ვნახოთ რამდენი ხინკალს შეჭამს. გვაქვს ესეთი სამი სინჯარა. ერთში იქნება ერთი ხინკალი, მეორეში იქნება ოთხი ხინკალი, ხოლო მესამეში იქნება სასჯელი. შეიძლება ძალიან დიდი კერძი ამოვიდეს, ან რაღაცა მტანჯველი, როგორც ყოველთვის ჩვენ სტილში. ასევე დღეს ვიმყოფებით რესტორან თბილისში. არ დაგავიწყეთ ჩვენი გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და დაკომენტარება და დაწერეთ აუცილებლად თქვენ რამდენს ხინკალს შეჭამდით, რამდენს. მანამდე კიდე უყურეთ ამ საოცარი გარემოს კადრებს. წავიდა. ქრისტი აირჩიე. ოღონდ დაიც და იცი, ეგრე მოძრაობა არ შეიძლება. ქრისტი პირდაპირ რომელსაც ერთხელ მაინც შეეხები, всё, ის არის შენი. 1 2 3, აი. ეს არის. ოკეი. მე ესმენ. ცოტა თბილია. უეჭველი ღინკალი შეგხურა. ოღონდ ბევრია. ნეტა მე შემხედროდა ქრისტი პირველზე მაგდენია, ძალიან მაგრამ აუ, რა აჰა. ამოიღოთ კაია, საჟელი, შენ ჭამე მანამდე საჟელს ვიტყვი. შქმერული ან რეზინა სახეში ქრისტი? მმ, გემრიელია გიო, იცი. შხმერული თუ რეზინა სახეში გიო? შქმერული, რა თქმა უნდა, ქრისტი ისე მშია, რომ აი შქმერული ამ კი არა, აი შხმერულ შეჭამ? პირი რო გავაყო ამ მთლიან რესტორანს ჩავიდე პირში და გადავყლაპავ. მე უფრო გიყვაროთ თუ ღინკალი? ეგ მისმინე, ეგ ძალიან პირადული კითხვაა, გიორგი. ქართველობას მაქვს. კომენტარებში დაწერეთ აუცილებლად თქვენი აზრით ვინ უფრო უყვარს ქრისტეს, მე თუ ხინკალი? ქართველობას მართვებ, გიორგი, ახლა მაგ კითხვი. მოვიდა მოკლედ ხალხო ჩემი შქმერული და აი არის ძალიან განსხვავებული. ახლა აქ როგორც მითხრეს, საერთოდ სხვანაირად არის გაკეთებული, ტრადიციული შქმერული როგორც არის, ისეთი არ არის. გემრიელია. გამოსინჯირა. შანსერე. ვითომ არ მომხდარა ეს, გიორგი. იცი რა გემრიელია? გამოსინჯე. ამ რას ვერ ბოლომდე შევჭამ? თუ არ შეჭამ, აი კარებამდე გაგიწელავ იმ რეზინას, იქიდან გამოუშვებ. რეზინაზე ვინც არის ხალხო არის. უნდა აიღო რეზინა, აი აქ ჩამოიცვა ტუჩთან. უნდა გაწევ და გაუშვა. ანუ იქნება ძალიან მტკივნეული, ამიტომ ძალიან ჩვეულებრივად და შევჭამ ეს ამას. ერთი შენთვის არ იქნება მტკივნეული, იმიტომ რომ იმხელა წვერი გაქვს, ვერ იგრძნობ. იმასაც ვფიქრობ ახლა ხალხო, რომელი ჯობია ახლა ეს ბოლომდე შევჭამო. იმიტომ ეს არის პირველი რაუნდი. ეს რო ბოლომდე შევჭამო, ფაქტობრივად მერე ვეღარაფერს ვეღარ შევჭამო. მე ძალიან დიდი არის და გიხსენებ. მე მგონი ჯობია მართლა რომ რეზინა გავიღა, მაგრამ ცოტა ვწდი. ანუ ეს გაქაჩავ. ძალიან დიდი არის, ქრის, ცოტა პატარა უნდა ყოფილიყო რა. რეზინა მოვიტანო? მოიტანე, ხო, მოიტანო? მოიტანე, კაი. მოიტან. მე მაქვს ახლა ჩემი წვერის იმედი და იმედი არის რომ არ მეტკინება. მოკლედ აი ესეთი რეზინა არის, აი ეს უნდა გადაიცვა და გამოკაჩო. რამდენზე? ანუ ძალიან ცოტაზე გამოკაჩოთ, ქრისტი, მე აი ესე აი მეტკინა, всё. რა გეტკინა ბიჭო? ანუ იქ ხო არ წერია რამ ხელაზე უნდა გამოკაჩო. მე უნდა გამოვკაჩო, ქრისტი, არ დატკი. ღმერთმა არ ქნას რომ მეტკინოს. ქრისტი მალექენი რა ძალიან ტუჩებზე რატო ქენი არასწორო. უჯი მგონი, ე გაცი, ე იარაღი გაცი ბიჭო. რადგან მოკლედ ხალხო მეორე რაუნდის დრო და ეხლა გავშინჯოთ და გავიგოთ უფრო სწორედ ავხადოთ ამერებს თავი აირჩიე მოკლედ და გავიგოთ მე არ ავირჩიე. ვის რა შეხვდება აირჩიე არ მაინტერესებს. შენ მე ამირჩიე, მე შენ აგირჩევ. აი ბაზარი არა აი ეს იყო შენი. აი ეს იყო შენი. ბაზარი არა არა და ეს ჩემი იყოს ეს ჩემი იყოს გაუშვი. იკბენი ხახილზე გაუშვი. ჯეირანი ეს ვისი იქნება? არა, არ მაქვს ჯეირანი. ანუ არ შეიძლება ეგრე მე ჩემთვის ავირჩიე. მიდი არა მაქვს გიორგი უბედურია და всё, თუ გიყვარ არ გაუშვებ. არ მიყვარს გაუშვი. გიორგი ეგ არის, всё, გამიბუნე. შენთვის აირჩიე თუ ზვან ხარ რა. კაი იყოს მაშინ ეს ჩემი. კაი. 3 2 1. აი ხო აი ეხლა მოგივა ის რეზინა და ნახავ. მე ყადავები ბიჭო. ოჯახური ქოთანში ან რეზინა სახეში. არ მშია. დიდია ეს ოჯახი ქოთანში. სანამ არ ამხედავენ, 626 წლის წვენი და რო გავალ აქედან მერე. გასარეცხი იქნება ცოტა ეს ყველაფერი. მეტი გია. არა, მართლა კაი ხინკალია გადაობაზე გარეშე. შემდეგი კერძი. მოუტანეთ ქრისტეს, მოუტანეთ. ჩემო ძმაო, რა თუ შეიძლება კერძი რომ მოუტანო. გია, არავინ არ დგას ესეულები გაფიცე. აუ, კალდისთვის კაი იქნება რა. ოი მე რომ მძიმეა, გაახილე. რა არის ბიჭო ეს რომ? ანუ აი იმას შეჭამ და всё, არ არის პრობლემა რა. ქოთანი ქვია, მაგრამ რეალურად ქვაბია. ქვაბი კი არა რა ვიმი. თიხის ქვაბი. ერთადერთი რაც შეგიძლია არ შეჭამო არის თვითონ აი ეს თიხის ჭურჭელი. რეზინა შეგიძლია გადმომაწოდო უკვე? ამას სახეს გავაძრობ გიორგი. რა სახეს გავაძრობ, რამ ხელა არის ქრისტე, ანუ მე იმედები მაქვს, ნუ მიკლავ იმედებს. არანაირი იმედი. არა, გადი. ანუ ძალიან დიდი ამაში. ბიჭო, ნუ მიკლავ იმედს, გამანები, ნუ მიკლავ, ბიჭო, იმედებზე მეთქი, ე. ოუ, რა არის? ესეთი არაფერი არ მინახავს, რა არის მართლა ეს? ახალ გამომცხვარი თოვლის პურის მომაწოდე თუ შეიძლება. აუ რა გაისუნი აქ. ამ თონის პუშხას შორის აცხობენ ადგილზე. კადრებს ჩავსვო ხალხო და უყურეთ თონეში როგორ აცხობენ ძალიან მაგრად მოკლედ. გამასინჯებ მე? არა. მეგონა, მოდი. არ მინდა, არა, всё, უარი მითხარ და აღარ მინდა. დამელოდე აქ ქრისტე, აი პატარა საქმეზე გავალ და მოვა. დამელოდე. ბიჭო, მე ვჭამ და შენ რა გინდა? აი გავამზადებ, უბრალოდ გავამზადებ. ანუ არა, უბრალოდ გაგიმზადებ, ანუ არაფერი განსაკუთრებული. გავამზადებ უბრალოდ. კაი, აი მიჭირავს. ხალხო, მანამდე აუცილებლად არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა. კომენტარს დაწერეთ, რომ ქრისტი ფარშაკია და გიორგი ძალიან მაგარია. ეს კომენტარი აუცილებლად დაწერეთ. #ქრისტი ფარშაკია გიორგი ძალიან მაგარია. ეს ჰეშტეგი გვინდა. რა თქმა უნდა, დაალაიქეთ. რა მიდოს რომ დაალაიქებ, უფრო მეტი ხალხი ნახავს. ლოგიკურია მე მგონი, ამიტომ დაალაიქე. ვერ ავჭამ. ვერ ჭამ? ვერ ჭამ. ამას ველოდი. მოდი გენაცვა. მოდი ერთი წამი, ერთი. არა. კაი ქრისტი, არა, ეგრე არ შეიძლება. ულვაშები გაქვს. რა შუაშია ეგ? მე მეც ულვაშები მიქ. შენც გაქვს ულვაშები. სამი ღერი მინიმუმ გექნება, ეხლა რო დაგითვალო, მოდი აქ. მე თვითონ მიზოგიყვები. არა. ქრისტი. არ მინდა. მოდი. არ მინდა. კაი, დაიცა ულვაშებს გავიკეთებ. ვიცი შენც ულვაშები გაქვს, მეც ულვაშები მაქვს. ხელი გაწიე. სად მიდიხარ ბიჭო? ხელი გაწიე. შენ რო აქამდე გახვედა გავიცი. აქამდე იყო, გემოდა. აი აქეთ შემოტევდი რომ ხალხმა კარგად დაინახოს. გაწიე ეს, ანუ არა. ესე არ მიზავ, ეს არ ჩაითვლება. არა გიორგი, სად მიდიხარ? არ ჩაითვლება, არ მაინტერესებს. არ მაინტერესებს. ინსულტი მაქვს. ესე გაგარტყა. მაშინ მოდი და დამნებდი, მოდი. ვაიმე, გული. მოულოდელად ჯობი. გაჩიჩე კამერო. აი დაწერეთ კომენტარში, ხო სამართლიანი იყო ყველაფერი, აბსოლუტ. გინდა მეორეც. მეორე წარე რა, წარე. ოი მე გაუწითლდა. გაჩიჩე კამერას სახეში ნაკტინა. აი ხალხს ეტკია, რამდენი ძის შეხედე ყველაფერი. შემდეგი რაუნდი შენი ჭირი მე რა, ესეთი კიდე ბევრი იქნება ეჭვი. მესამე რაუნდი და მესამე მტანჯველი რაუნდი არის თავარი. შენ არ ამირჩევ, მე თვითონ ავირჩევ. იცი რომელში რადებს თუ რა? ეს იყოს რაღაც ჩემი. ამას ჩემთვის ავიღებ პირდაპირ აწევს. რაღაც ჩამიდე იყო, ჩადებული გაქვს. არაფერი, გოგო. აუ, ეს რა. მე უფრო მალე შეჭამ. შენ ერთ ხინკალს თუ მე სამს. მოდი. ცხოველი ხარ, ქრისტი. ნებისმიერ შეგეჯიბრებით ხინკლის სწრაფ ჭამაში. ანუ იმენას შემეძლია გადავყლაპო ერთი 10 ხინკალი სამ წამში. ხინკალი თუ ვერ ვჭამ, მაგ შემთხვევაში რა ხდება? არა, უეჭველ უნდა ჭამო და რეზინას გავამზადებ ეხლა. ანუ ხინკალზე რეზინა არ მინდა კაცო დავანეტო, შევჭამ. როგორ არა? აი უყურებ, მე თუ ვერ შევჭამე ხინკალი, it's okay არის, ანუ არაფერი არ მოხდება, მაგრამ შენ თუ ვერ შეჭამე ხინკალი, რეზინა, თან სამაგი ერთდროულად. შემდეგი რაუნდი ხალხო. და კუჭია, თუ გაკუჭდა. კუჭია, ესეთი ანდაზები არ ვთქვათ არასდროს და იმას. შემდეგი. სათხარ? კი. არა. ღმერთო არა. 3 2 1 ისო. 3? ერთი ხინკალი, ვაიმე რა კაია. ბიჭო არ მინდა. რას აკეთებ? ის არა ქვია. მზისკენ გავიტანე და ვაცხელებდი. ქრიზე დავინახე ხინკალი აიღე შეჭამო ბოლომდე. მე რატო ვიყო? ერთ ცალს მაინც ვერ შეჭამ. აი იმ რეზინას გავჭიმავ ისევ. მე მეხვეწება კუჭი რომ აღარ გინდა ქრისტი, მეტი აღარ გინდა. ჰალე ეს არის აი ჩემი აზრით მართლა ყველაზე რთული ჩელენჯია რაც აქამდე გქონია, იმიტომ რომ უკვე ვეღარ ვჭამ. ანუ ესე ვქნათ რა, უყურე რამდენი ხინკალის დაგრჩება ხომ იმდენჯერ უნდა გაირტყა. შენით. შენით არა, მოწინააღმდეგემ უნდა გაგარტყას. ოკეი? ესეთი მჭამელი გოგოა ვის გინახავთ რა, მჭამა. ჯიგრიანი. შეგენაცვალე. აუ გული მერევა. და შემდეგი რაუნდი ხალხო, აირჩიე ქრისტი რომელი გინდა ისევ მიდი. არა, ეს მე მინდა. კაი, შენი იყოს. აი, მოდი ამას ავიღებ, კაი? არა. რატო? არა. ეს აიღე. ეს აიღე. აუ, კარგი, რა ძალიან მძიმე არის ეს. ახადე. აუ, ოთხი ხინკალი რა არის მაგ? არაფერი არ არის შიგნით. მიდი. რატო? ელარჯი ნინძიანი ხარჩოთი ან რეზინა სახეში. აირჩიე. მე შენ ადგილას არ ზგავსინჯავდი ელარს. არა, შევჭამ. უეჭველი შევჭამ. რატომ მეგრული სისხლი რო გაქვს, მაგიტო შეჭამ ელარს და ხარჩოს? ხო. მეგრული საჭმელი კარგად ჩადის. აი, ვინმემ გამაგებინეთ უბრალოდ, ხო ბევრ ვიდეოში გინახავთ, რომ ქრისტი იბრალებს მეგროლობას. რანაირად არის ქრისტი მეგრელი? დედით მეგრელი ხარ, სულ მეგრელი ხარ. რანაირად ხარ მეგრელი? მამით ვისკენაც ხარ, იქიდან ხარ რეალურად. არა. აი მე მამა კახელი მყავს, მეც კახელი ვარ. სადაც ვინმე მეგრელს დაინახავს, აი მე იცი, მეც მეგრელი ვარ. რატო რა გინდა ბიჭო? ვაფშე მე საერთოდ მეგრელად საუბრობ. მე მეგრელებთან კი არ მაქვს პრობლემა. შენ რატო ეტენები მეგრელებს ეგ გამაგებინე? არავინ არ ეტ ბიჭო ეხლა. ანუ რატო? ჩაგდენო ეხლა ეს. რა შუაში ხარ შენ? რა გინდა ბიჭო? თავისთვის ცხოვრობს ეს კარგი ხალხი რა გინდა? შენ რა გინდა ამათგან? რაღაცა ხო მირევია მეგრული. რა გირევი აქვს? 50% მირევია. ეს შენ მეშვი რა. აი, კაი, ხო. გაგლანძავ მეგრულად და ვერაფერს ვერ გაიგებ და მაგას ვერ გავიგებ რაღაც სიტყვები ვიცი. რა იცი? მიდი გიო. ის როგორ არის ადამიანი ბობობა? ხვაჯი ბორბოლია. ხვაჯი ბორბოლი არ არის. აბა? აბა როგორ არის? ხვაჯი ბორბოლია. ადამიანი ობობა. რა გაცინებთ ეს ხვაჯი შენ არ მასწავლე? მე ეგრე არ მისწავლებია. მე უზრდელობაც გასწავლე ეგრე. მიდი ჭამე, მთლიან ჩაიდე, გიო. ცხოველი ხარ, გიო. მიდი. აი დედა. ო, მოვიდა ქრისტე. აი მინდა რამხელა. დაი. მიდი აბა. ხო იბრალებ მეგრელობას, მიდი. აი, აი, აი. ოი, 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 საწავიდა. მიდი, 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 რა იყო ჩემ. წავიდა მეზობელ ჭერზე ავიტანე, გიო. დაიგარ. ისე არ დაგავიწყდეს ესეც საჭმელი გაქვს, ხო? მე მიყვარს ეხა. აუ, აი ეს კერძი შემხოდრო და პირველი და მეტი არ მინდა რა. მეგრულ საჭმელზე გემრიელი არაფერი არ არის. მე მოდი სხვა. არა, ეხა კახური ჯობია სიმართლე რო ვთქვა. მეგრული ჯობია. რა ჯობია ეხა? ელარჯი ჯობია ჩაქაფულს? კი, გიორგი. რა კი, ქრისტი. ელარჯი მირჩევნია ჩაქაფული. ჩაქაფული, წარმო ჩაქაფული. ჯერ სახელი რა მაგარია, ჩაქაფული. და ელარჯი. მერე იჩაქაფული შენ. და მე კი მაილარჯი აქვს. კომენტარებში დაწერეთ ყველამ, ჩაქაფული ჯობია თუ ელარჯი? არა, ელარჯი ძალიან მიყვარს ეხა ვერ იტყვი არაფერს, ელარჯი არის გემრიელი, მაგრამ ღომი არ მიყვარს. ხაშლამა. არა. ხაშლამა, თანთალა ხაშლამა, ქრისტი. არა. აი შენ თუ გემრიელი საჭმელები იცოდი რა. ეს ბოლომდე უნდა შევჭამო? რა თქმა უნდა, ბოლომდე უნდა შევჭამო, თუ არა და იქ რეზინი გელოდება. ქრისტი ვერ ჭამ მოკლედ? აა, უიმე ვერ შევჭამე. რეზინა რომ მომაწოდო შეგიძლია? აი უფლებას მოგცემ რომ შენ ითქნა. კაი მომენტ. ოღონდ აი ამაზე ნაკლებს გაწელავ და მევიზო. ეს შენ გგონია რომ როგორ აა მეთქინა. ეგ არ ითვლება, ქრისტი, უნდა გაწელო, გაწელე, გაწელე, გაწელე. ელარჯი კარგად გაწელე. აი ხო გაგწელავ მე შენ. ეგ არ ითვლება. მეთქინა. ეგ არ ითვლება. რა არ ითვლება? თუ ჩვენ თავიდან შევთანხმდით, რომ შენმა ოპონენტმა უნდა გაწელოს. კაი. აა დაკენია. შეგვიძლია გავაგრძელოთ. შემდეგი რაუნდი. კამერა გათიშე ხო. ე რას აკეთებ? შემდეგი რაუნდი. მოკლედ ხალხო დადგა შემდეგი რაუნდის დრო და მე აი მართლა ძალიან სულად აღარ შემეძლია აი აქამდე მაქვს გამოსული, ცხვირამდე მაქვს გამოსული. 3 2 1. ქრისტი, ეგ მე მინდოდა მე კაიფები? მაშინ აიღე თუ გინდა. რამე ცუდი ენერგეტიკა მოდის აქედან? არ მინდა. აი ამას ავიღებ, შენი მხრიდან ავიღებ. ორივე მსუბუქია ჩემი. შენი არის მძიმე. 4 ხინკალი ჭამე, ცეცხლე, ცეცხლე. ადი კიდე შენ ცეცხლე. ოპა! აი შენ თვითონ ამოიღე, მიდი. აუ, კარგი რა, კარგი რა, აი საზიზღრობა, აი დედამიწის ზურგზე ყველაზე საზიზღარე რაღაცა მოვიდა რაც არსებობს. ობიანი ყველი. აუ, კატასტროფა, აი აი როგორ არ უნდა თქო, მაგრამ ნარწყევია გეგონება, რა არის ეს ბედურება. ერთი დღე დამჩა მანქანაში. ძველია მე კაიფები, ქრისტი? დღეს არ იყიდე ეს? არა. აუ არ მინდა რა, ანუ არ მინდა კატასტროფაა ქრისტი ეს, არ მინდა რა, დამანებეთ აი ამას არ შევჭამ და ერთ ცურულს აგიშულებ მოწინე. გიო, წარმოიდგინე, გახსოვს მატლებიანი რო არის ის ყველი გაიმალს, გაიხსენე, მატლებიანი ყველი გაიხსენე რო ჭამე, მატლებიანი გიო. აუ, მე კონსტიტუცია. ზღლინტი, გულის არა. აუ ქრისტი, გამანებე თავი. მატლი, გული არა, ციხე ნარწყე. ზღლინტი. ვა, ჩემი მე გაჟრიალებს, ისეთი უბედურია. ერთადერთი რატომაც აი ამ ხინკალს ვჭამდი ბოლომდე. და აი ამდენი ხინკალი იმიტომ შევჭამი, რომ გემრიელი იყო. აი მაგით თავს ვამშვიდებდი. მოდი, მოდი. არა. ქრისტი, აი ხო იცი რომ ვერ შეჭამ რა, რაზე მართლა გეუბნები, ხო ვერ შეჭამ. ვერ შეჭამ რა, მოდი. მოდი. მოდი, მოდი, როგორ არ გინდა. ხელი გაწიე და აი ვაფშე ვერც აი აქედან ვიზავ, თვალები დახვჭი. რა გინდა ქრისტი, რა გინდა? ანუ მე რა შუაში ვარ, შენ წააგე მე რა შუაში ვარ, მე რა შუაში ვარ. დადე ხელი. ბოდიში. დადე ხელი. ბოდიში. ბოდიში. დადე ხელი. არა. და დადგა ხალხო ბოლო რაუნდის დრო. წავიდა. ეს სხვა შორის უფრო რთული საჯელებიც გვაქვს და რატომღაც არ ამოვიდა, ანუ ეს ამოღვიდა ყველას. 3 2 1 ამას მე ვიღებ. მაშინ ამას. არა, გია. უკვე შეეხე ქრისტი, მორჩა. ის დედა ვატირე ბიჭო, ბედი, აი ხო გინდა ბედი არა? მოდი. გაქვს ბედი, მერე 4 ხინკალი ამოგივიდა ქრისტე, ამაზე ერთს 4 ხო ჯობია. ანუ ეს არ გვინდა, სხვა მოიღოთ. აუ კარგი რა, ძალიან ცუდია. მადლობა ღმერთო, რომ გადმომხედე. ამოვიდა ერთი კოვზი წიწაკა. აუ კარგი, მართლაც ქრისტე სუნზე ცუდად ხვდები რა. მიდი ჩემი ბეჯა ბედი. არ გადმოფრთხო, არ გადმოფრთხო, არ გადმოფრთხო. ჭამე, ღეჭე, ღეჭე, ღეჭე. ღეჭე, ღეჭე, გიორგი, ღეჭე, ღეჭე, გიორგი. ღეჭე, ღეჭე, ღეჭე. აბაღამ გიორგი იქნება ორპირი დრაკონი. ცხარია? არ არის ბიჭო, ვაფშე ცხარი, წიხან გავსინჯე. დიდად ცხარი არ არის. დამატ ერთი კოვზი ახლა დროულად. ბატონო დავამატო, დიდად ცხარი არ არის. ეს ბოლო რაუნდია, ხო? აჰა. რამდენ ხინკალსაც ვერ შეჭამ, იმდენჯერ მოგხვდება ეს. ეხლა დაწერეთ, აბა კომენტარებში, ჭამს ქრისტე 35 ხინკალს, რაღაც ეჭვი მეპარება. ეს ორი ხინკალი ქრისტი და დაგრჩა ორი. ორი დარტყა ქრისტე, ორი და всё. არ შემიძლია, ერთი ხელზე, ერთი ტუჩზე, ერთი ხელზე. ხელზე ჯერ. ჯერ ხელზე? გაწიე, ხელი გაწიე, ქრისტი ხელები გაწიე, ესე ვერ ვიზავ. თვალები დახუჭე, ხელები გაწიე. გაუშვი ხელი, რო გეუბნები. ეს იყო ისე შტრაფნოი. მოკლედ, კომენტარებში დაწერეთ, რომ ქრისტი არის ფუფლო. გამიშვი ხელი. ყველა დაწერს კომენტარებში ფუფლო. არ ვიცი რას მოხსენს ეგ, მაგრამ მოკლედ ხალხო, დღევანდელი ვიდეო დასასრულს მივუახლოვ და მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, ვინც უყურეთ, რა თქმა უნდა. დაწერეთ აუცილებლად კომენტარები, მოგეწონათ თუ არა ეს ვიდეო, დაწერეთ კომენტარები, მოგეწონათ თუ არა ეს რესტორანი. მე დარწმუნებული ვარ, მოგეწონებოდათ, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი გარემო არის, ძალიან კარგი კერძები არის და ვინც მოხვალთ ან ვინც შეუკვეთავთ, ჩემი აზრით ძალიან ისიამოვნებთ. ჩაო. გამოგიწერე. აბა ჰე.